Irakli Gharibashvili Uzbekეთის პრემიერ-მინისტრს პინძლობს Abdulla Aripovის ოფიციალური ვიზიტი დღეს დაიწყო. Ამ წუთებში შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში მიმდინარეობს. ანა ბროლაძე გვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. ანა გისმენთ. Uzbekეთის პრემიერ-მინისტრის თვითმფრინავით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაახლოებით საათნახევრის წინ დაეშვა და აღსანიშნავია, რომ ეს არის მისი შემოხვედრი და საპასუხო სტუმრობა საქართველოში, ვინაიდან ზუსტად 1 წლის წინ საქართველოს მთავრობის მეთაური სტუმრობდა ტაშკენტს. Მას შემდეგ, რაც საქართველოს ვიცე-პრემიერი, ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი დახვდა სტუმარს, მთავარი მასპინძელი არის უკვე საქართველოს პრემიერი და ირაკლი ღარიბაშვილმა უმასპინძლა უზბეკ კოლეგას კანცელარიაში ინგოროყვას 7 ნომერში ტრადიციულად გაიმართა დახვედრის ოფიციალური ცერემონია, მოისმინეს მხარეებმა ერთობლივი ჰიმნები და მას შემდეგ, რაც წარუდგინეს ერთმანეთს დელეგაციები, უკვე გადაინაცვლეს დახურულ კარს მიღმა შეხვედრაზე. Ახლა ამ წუთებშიც მიმდინარეობს პირისპირ ფორმატში შეხვედრა, რომლის შემდეგაც უკვე გაფართოებული შემადგენლობით დელეგაციების ჩართულობით გაიმართება კომუნიკაცია მხარეებს შორის. Სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობა იქნება სავარაუდოდ უზბეკეთისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრების განხილვის თემა, იმის გათვალისწინებით, რომ უზბეკეთი არის საქართველოს ერთ-ერთი სავაჭრო პარტნიორი ცენტრალურ აზიაში და იმის გათვალისწინებით, რომ არის აბრეშუმის გზის ერთ-ერთი მთავარი ქვეყანა, სადაც გამოივლის ჩინეთიდან წამომავალი ტვირთები, რომელიც მათ შორის თბილისი, ბაქო-თბილისი, ყარსის, რკინიგზის მეშვეობით მიეწოდება ევროპას. ბუნებრივია, რომ ამ მიმართულებით იქნება დისკუსიები. სულ ცოტა ხანში ალბათ გვეცოდინება უფრო მეტი და დეტალური ინფორმაცია განხილულ საკითხებთან დაკავშირებით. ველოდებით, რომ პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაცია გაავრცელებს უფრო მეტ ცნობებს და ინფორმაციას დახურულ კარს მიღმა განხილული საკითხების და იმ თემების შესახებ, რომელზეც შედგა მსჯელობა უზბეკეთისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრებს შორის და რა საკითხები განიხილეს დელეგაციებმა, ასევე გაფართოებული ფორმატით შეხვედრისას. აღსანიშნავია, რომ როგორც აღგვენიშნა, ეს არის საპასუხო ვიზიტი უზბეკური მხარის მხრიდან. გასულ წელს სტუმრობდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტაშკენტს და საინტერესოა ეს ვიზიტი მათ შორის წინა კვირებში შემდგარი ყაზახეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტის შემდეგ. ცენტრალური აზიის სახელმწიფოებთან საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობა და ეს თანამშრომლობა ასევე გამოკვეთს საქართველოს შუა დერეფნის როლს. უკეთ ველოდებით ოფიციალურ განმარტებებს და უფრო მეტ დეტალებს ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაციისგან. მადლობა ანა. ანა ბროლაძე მთავრობის ადმინისტრაციიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.